თეოლოგი ბასილ კობახიძე უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირდაპირ ჩართვისთვის, ბატონ ბასილ, და დავიწყოთ საპატრიარქოს დღევანდელი გამოხმაურებით და განცხადებით, სადაც ის ამბობს, რომ მოკლედ პროპაგანდას ვერ გაუწევს ვაქცინაციას, ყველამ თავისით უნდა აირჩიოს და რომ პატრიარქი არ აპირებს აცრას. ეს იყო შინაარსი და მაინტერესებს თქვენი გამოხმაურება ამ საკითხს. პირველს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ ეს არ არის საპატრიარქოს განცხადება, ეს პატრიარქის განცხადებაა, მისი ხელსაწერს იქს და გამოქვეყნდა კიდევაც ორიგინალი ამ განცხადებისა. პირველს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ საქართველოში ჩვენთან ხომ, აი ესეთი თუ შეიძლება ითქვას საერო კონსპიროლოგიური თეორიების გამო ანტივაქსერების რაოდენობა არის მიკროსკოპიულად მცირე. უმრავლესობა ხალხის, რომელიც არ იცრება, ამას აკეთებს ეკლესიის სამღვდელოების ქადაგების გამო. და სწორედ რომ დღეში 50 ადამიანი იღუპება, ამ ფონზე ასეთი განცხადების გაკეთება პილატესად ხელების დაბანა და იმის თქმა, რომ პატრიარქი აიცრება თუ არა, ეს არანაირად მნიშვნელობა არ აქვს ამას. ხალხისათვის ეს არის უბრალოდ ანტიქრისტიანული, მე ხარ დილად ვამბობ უპასუხისმგებლო და უბრალოდ არაადამიანური განცხადებაა, როდესაც ესეთ კატასტროფაში ვართ ჩვენ, ხო? თუ ჩემ ოჯახს ან სვის ოჯახს ჯერ არ შეეხო 50 ადამიანი იღუპება დღეში და 5000-ზე მეტი ინფიცირებულია, რომელიც მოიტანს უფრო მეტ დაღუპვას და ექიმები ამბობენ, რომ უკვე საველე ჰოსპიტალები უნდა გაიშალოს და პიკისთვის ჯერ კიდე არ მიგვიღწევია. ამ სიტუაციაში ხომ ასეთი ხელების დაბანა და იმის რეალურად კი ანტივაქსერული განცხადების გაკეთება იგივე გააკეთა ჯაღმაიძემ ამ საპატრიარქოს წარმომადგენელმა გუშინ, როცა თქვა, რომ პატრიარქი არ აიცრება, აიცრება თუ არ აიცრება, მაგას რა მნიშვნელობა აქვს? პატრიარქმა განა პატრიარქის სიტყვას არ აქვს მნიშვნელობა, რომ გამოვიდეს თქვას, რომ აიცერით და ეს ყველაფერი ფსევდომართლმადიდებული კონსპიროლოგიური რუსული შავრაზმული ბოდვა, რომელმაც წალეკა ჩვენი ეკლესია და წალეკა ჩვენი სამღვდელობის და მრევლის ტვინები, ხომ, ეს ყველაფერი არის მწვალებლობა, ერესი არის და არანაირი კავშირი არ აქვს ეკლესიის სწავლებასთან. ეს რო თქვას პატრიარქმა, უამრავი ადამიანი ხომ აიცრება, უფრო მეტიც ანტივაქსერები არ არიან ჩვენთან თითქმის იმ მრევლშიც კი, აი მე ვიცი, მე ბევრი წერს, რომ უამრავ ადამიანს უნდა აცრა, მთელ ოჯახებს უნდა აცრა და მათი სულიერი მოძღვრები უკრძალავენ. ასე რომ ის ანტივაქსერული განცხადებები, რაც საჯაროდ გამოდის სოციალურ ქსელებში სასულიერო პირებისა, მე ახლა აღარ ჩამოვთვლი, ხომ? ის კიდევ არის მხოლოდ 1% იმ დიდი მუშაობისა, რომელიც სამღვდელობას კი ბატონო, ბატონ ბასილ, მესმის, აი მეორე მხარეს უნდა შევეხო ახლა აი ამ პრობლემის, არ ვიცი გვისმენდით თუ არა მანამდე, მაგრამ ამიტომ გავიმეორებ, სასულიერო პირები, რომლებიც ზუსტად ვიცით, რომ აიცრდნენ, მღვდლებზე მაქვს ლაპარაკი, დღეს პატიჟებთ მთელი დღეა გადაცემაში, დაახლოებით 15 სასულიერო პირს, რომელიც აიცრა, ზუსტად ვიცით, და გვიდასტურებდნენ კიდეც, ვერ მოვიყვანეთ ეთერებში. იმიტომ რომ მათ ზოგიერთმა გითხრა, რომ ნებართვა არ აქვს საპატრიარქოსგან, უფრო მეტიც არის დირექტივა, რომ არიარონ ეთერებში და ნუ ნაწილმა რაღაც მოიმიზეზა და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით ვერ მოვიყვანეთ გადაცემაში. აი ეს რა პრობლემაა? ეს რა პრობლემაა, როგორც ეკლესიური თვალსაზრისით, კონკრეტულად ვაქცინასთან დაკავშირებითაც, რაც ახლა ხელშესახებია? ეს არის ქრისტეს ღალატი უბრალოდ. გამიგეთ რა შეესაქმნეს, ესე იგი ესენი არიან დამტვრეული ხალხი სისტემისაგან, თავისთავი გადაარჩინეს და იმის მამაცობაც არ აქვთ, რომ ეს თქვან დავარდნენ ქადაგად და მეორე მხრივ ეს ჩანს, რომ საპატრიარქო სწორედ ანტივაქსერულ პოზიციებზეა, ის ჟის აშინებს იმ ადამიანებს, იმ მღვდლებს, რომელთაც ერთი საწოდავად დაწვრიტინება მაინც უნდათ საჯარო ტელეეთერებში, მაგრამ არაფერს არ ეუბნება ანტივაქსერ და მოძალადე სასულიერო პირებს, რომელთა ქადაგებებმაც წალეკეს სოციალური ქსელები, ასე ვთქვათ, ამბიონები და დღესაც კი 50 ადამიანი რომ არის დაღუპული, მთელი რიგი სასულიერო პირები წერენ და ქადაგებენ, რომ არ აიცრათ და ეს არის, ასე ვთქვათ, ანტიქრისტეს ბეჭედი, ჯობია ხორციელად მოკვდეთ და სულიერად გადარჩეთ
და ასე შემდეგ. ეხლა აქ მამა ილია მახსენა ის ვიდეო, როცა გამოვიდნენ სასულიერო პირები და რაღაცა ილაპარაკეს, ბოდეს რომ არ არის. აქ რა არის საინტერესო, იცით რომ თავიდან ეს სასულიერო პირები ამბობენ რომ ჩვენ ვინც ეხლა აქ ვხედავთ საერო პროფესიით ვართ ექიმები. აი ამას ამბობენ. ჩვენ ექიმები ვართ, დამხდელები ვართ და ეხლა ჩვენ გეტყვით რომ ეს არის და დაიწყეს ეს გაუმეორებელ რუსული შავრაზმული ბროშურებიდან ამოღებული ბოდვა. უფრო მეტი ჩვენ გვყავს ეპისკოპოსი ცალკის გრიგოლ კაცია არის ექიმი, ცნობილი მეცნიერი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი არის არქიმანდრიტი ადამ ახალაძე და ასე შემდეგ. ყავს პროფესიით ბიოლოგი, ბერები და მონაზვნები, რომელსაც წარმოდგენა უნდა ჰქონდეთ ამაზე, რომ დღეს რო ჩვენ ესე ვცხოვრობთ პანდემიამდე, როგორც ვცხოვრობდით, ეს სწორედ ვაქცინაციის დამსახურება არის. და ასე შემდეგ და არანაირი რელიგიური დატვირთვა ვაქცინაციას არ აქვს. პირიქით, აი გორის უნივერსიტეტის რექტორმა ეხლა ზაფხულში შარშემ გამოსცა წიგნი ძალიან საინტერესო პანდემიების საქართველოში, სადაც დიდი ნაწილი სწორედ ეკლესიას ეხება, ისტორიული დოკუმენტები წინათ რო იყო შავი ჭირი, კოლერა, რას აკეთებდა ეკლესიას და ერთ-ერთ დოკუმენტში, ისტორიულ დოკუმენტში ისე წერია, რომ შავი ჭირი რო შემოესია თბილისო, ჩვენი ბერმონაზვნებიო, ასე ვთქვათ, მერცხლებივით გამოფრთხიალდენო ეს ანაფორებით, თავიანთი განდეგილური გამოქვაბულებიდან და დაუწყეს მოვლა ავანტყოფებსო, მოუტანეს საკვებიო, გვერდზე დაუდგენო, ამხნევებდენო, გამიგეთ რაში ასე. აი ესეთი ეკლესია იყო, სანამ ეს რუსული დიახ, აი ეს მაინტერესებს ბატონ ბასილ. აი რა ყოფით ცხოვრებაში ამბიონებიდან იქნება ეს თუ პირად საუბრებში, რაც მრევლთან აქვს სასულიერო პირებს. აი სულ რა მუსირებს, ხო? ჩიპი, რაღაც ეშმაკის ბეჭედი, ასე შემდეგ, რაღაც გაუგებარი რაღაც გზავნილები, რა კავშირი აქვს საერთოდ ამას წმინდა წერილთან? რა კავშირი აქვს მაგალითად ქრისტიანობასთან იმას, რომ ადამიანი უნდა აიცრა? საიდან მოვიდა ეს ქართულ ეკლესიაში, ეს რაღაც დისკურსი სრულიად გაუგებარი ჩემთვის პირადად, არ ვიცი ვინმესთვის თუა გასაგები. მართალია რომ ესე იგი უკვე 30 წლის წინ როცა საბჭოთა კავშირი გაქრა, მაშინვე დაიწყო ჩვენ სამღვდელოებაში აი ესეთი ტენდენცია, რომ შენ ოპერაცია არ გაიგეთო, მრევლს ეუნებიო, განსაკუთრებით საზღვარგარეთ არ წახვიდე, რომ ოპერაცია გაიგეთო, ჩვენ ვილოცებთ შენთვის და ასე შემდეგ. მე როცა ვიყავი სასულიერო პირი და საპატრიარქოს თანამშრომელი, ვაპროტესტებდი ამას, პატრიარქთან მიმქონდა ეს ამბები და ასეთი დიდი მასშტაბები არ ქონდა და ეხლა იფეთქამა თითქმის 99% სამღვდელოებისა ეუბნება თავის მრევლს, რომ ესე იგი კორონას არ მოერიდო, აუცილებლად ას რეგულაციები არ დაიცვა, განსაკუთრებით ტაძარში, სადაც ეს არის ჯადოსნური სივრცე, ვაქცინა არის სატანური, შიგნი არის თხევადი ჩიპი და ასე შემდეგ. ეს რატო არის? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ჩვენთან სხვა მართლმადიდებელ ეკლესიებში ესე ყოველი მღვდელი გაღმერთებული არ არის. აი ამაშია საქმე, მრევლი მორჩილად უსმენს მღვდელს ნებისმიერ ხოლმე მით უმეტეს მეუფეს, მით უმეტეს ილია მეორეს, ამიტომაც მათი ნათქვამი ეს არის როგორც ღმერთის ნათქვამი. ამიტომაც აქ მათ ამხელა გავლენა და ამიტომაც ეხლა გახდნენ მკვლელები. სახელმწიფოს არ უნდა დაეშვა ეს. ჩვენ ხელისუფლებას ეს არ უნდა დაეშვა და არ უნდა ეკეკლუცა და ეხლა რომ კეკლუცობს სამღვდელოებასთან და აძლევს მათ საშუალებას რომ დაუღუპოს ამდენი ადამიანი, ჩვენ რას ხედავთ რომ ერთი მხრივ ეუბნება ჩვენი სამღვდელოება რომ არაიცრა და ეს არის ესე იგი გაწირეთ თავი და მეორე მხრივ ეხლა ჩვენ ნახეთ რომ ოცნების წინასაარჩევნო მიტინგებზე დადიან ეს მღვდლები რუსთავში, დღეს გარდაბანში, თეთრწყაროში და ეუბნებიან რომ ოცნებას მიეცით ხმა, იმიტომ რომ იქიდან გამორჩენას ელოდებიან, გამიგეთ და ეს ადამიანების სიცოცხლე ფეხებზე კიდიათ იმ მღვდლებსაც ვინც აიცრენ და იმდენი კაცობა არ აქვს რომ მოვიდნენ და საჯაროდ ასე ვთქვათ მოუწოდონ. ბატონ ბასილ და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. აი მე ვახსენე უკვე წინა რესპონდენტთანაც ილია მეორის სიტყვები, რომ შემთხვევითი არ არის რომ ის სცენი რომელიც მოედო მთელ მსოფლიოს საქართველოში არ არისო და ეს როგორც ღვთის განგება ისე წარმოადგინა. ახლა უკვე გვაქვს კატასტროფული ვითარება, მოედო არ ქვია იმას, რაც საქართველოში ახლა ხდება. აი ამასაც ხომ კითხულობს და ისმენს მრევლი, ხო? აი რაც თქვა, ეს ასე კი არა, სრულიად საპირისპიროდ გვაქვს ახლა უბედურება ტრიალებს ქვეყანაში. აი ეს რაღაც
ბოროტი ღმერთის ცნება რატომ ეფუძნება ამას საპატრიარქო რომ აი ღმერთის ჯის პანდემიით მაგალითად ადამიანებს, როდესაც ახალ აღთქმაში სულ სხვა რამ წერია, რაღაც უფრო ძველი აღთქმის ღმერთი არის თითქოს ქართულ ეკლესიაში. ამიტომაც ჩაანაცვლეს ქრისტე თავიანთი თავი ჩვენმა სამღვდელოებამ, უპირველეს ყოვლისა ილია მეორემ, რომ ჩვენი რელიგიის მთავარი ხერხემალი არის შიში. ეს არის საშიში ღმერთი, დამსჯელი ღმერთი, რომელიც გაანადგურებს ადამიანს და ამიტომაც უნდა ეშინოდნენ ამ ღმერთის და მისი მსახურების, ანუ სასულიერო პირების. ამით ისინი გავლენას და ძალაუფლებას ინარჩუნებენ საცოდავ ხალხზე და ამ ძალას და გავლენას ხალხზე, ასე ვთქვათ, კონვერტაციას აკეთებენ ხელისუფლებასთან აღებ მიცემობით ამ არჩევნებში თუ სხვა სიტუაციაში და იღებენ ფულს. ამაშია საქმე, ხოლო თუ ამიტომაც ესეთი დაბეჭავებული მრევლი პასუხს ვერ თხოვს ვერც პატრიარქს იმ განცხადებაზე, რაც თქვენ ახლა თქვით, რომ საქართველოს არ შეეხო და ამიტომაც ნებისმიერ სასულიერო პირის პატრიარქი იქნება თუ მეუფე, შეუძლია რომ ნებისმიერ ესეთ ასე ვთქვათ, მის გაუმართლებელ განცხადებაზე უთხრას პასუხი და რაც გააკეთა კიდევაც ამ ცნობილმა ოდიოზმა მეუფე სტეფანემ, რომ ჩვენო მაშინო ცოტა გარდაცვლილები რო ყავდაო, ჩვენმა ხელისუფლებამო და საფრთხელმა ქართულ ხალხმაო, კარგად ვერ უთხრა მადლობა ღმერთო, ეს არის გამოვიდა. საჯაროდ მისი ქადაგება, ხო და ამიტომაც გაბრაზდაო ღმერთიო და არ მითხარითო, ხო, მადლობაო და ეხა დედა გვიტირაო და ხალხი წეუნება ამინამ დაბეჭავებული არის. მსჯელობა, აზროვნება სულ წაართვეს ხალხს და ესეთ რაღაცას რობოტებად გადააქციეს, რომელსაც უნდა მოკლავენ, უნდა აცოცხლებენ. საზოგადოება ესე ვერ განვითარდება. ესე გაგრძელება შეუძლებელია. ჩვენ ახლა ხვდებით, რომ ხედავთ, რომ რიტუალური მსხვერპლშეწირვა ადამიანების ხდება ეკლესიის, ასე ვთქვათ, არაქრისტიანული ქადაგების გამო.